ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ცენტრალური შტაბის ხელმძღვანელი კახა კალაძე დღეს პარტიის სხვა ლიდერებთან ერთად ზუგდიდის რამდენიმე სოფელში იმყოფებოდა, სადაც ადგილობრივ მოსახლეობას წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო. ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტს აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ წარმოუდგინოს თავიანთი გეგმა, ხედვა ქვეყნის განვითარების საქართველოს მოსახლეობას. სოფელ ორსანტიაში შეკრებილებს კახა კალაძე მიესალმა და ადგილობრივებს მხარდაჭერისა და თანადგომისკენ მოუწოდა. პარტიის ლიდერებმა ხელისუფლების 4-წლიანი მუშაობაც შეაფასეს. ძალიან საპასუხისგებლოა იყო შენი ქალაქის, შენი რაიონის წარმომადგენელი საგუმაღლე საკანონმდებლო ორგანოში, პარლამენტში და დარწმუნებული ვარ, ედიშერ თოლორაია, მერაბ ქვარაია ღირსეულად გაართმევენ თავს პარლამენტში იმ დაკისრებულ მოვალეობას, რაც მათ დაეკისრებათ. ასევე ძალიან დიდი წარმატებები მინდა უსურვო ქალაქის გამგებლობის კანდას ლაშა გოგიას და დარწმუნებული ვარ, ის აუცილებლად გაიმარჯვებს და ეს იქნება მთლიანად ზუგდიდის გამარჯობა და ზუგდიდის წარმატება. ჩვეულებრივად ხდება წინა საარჩევნო შეხვედრები, არიან ჩამოსული სტუმრები, ხდებით მოსახლეობას და გამარჯვებამდე დაგვრჩა 19 დღე. ჩვენ ერთად გავიმარჯვებთ. მართული პარტიის წინა საარჩევნო პროგრამას სოფლის მცხოვრებლებიც დადებითად აბასებენ. მოლოდინი დიდი გვაქვს. ჩვენ სოფლში გაკეთდა ბევრი რამ და ბევრიც გასაკეთებელია, გაკეთდა გზები. ჩვენ ერთადერთი მადლობელი ვართ ოცნების მთავრობისგან. ჩაიწერეს ყველაფერი და რა ვიცი რა. მე იმედი მაქვს შილო რომ გამიკეთებენ. ვიყოთ მშვიდად, ერთმანეთის აზრები გავიზიაროთ და ამ ქვეყანაში ვიცხოვროთ ყველამ ერთმანეთის თანადგომით. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ლიდერები და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები მხარდამჭერებთან აქტიურ წინასაარჩევნო შეხვედრებს განაგრძობენ.